მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი, დღის შემაჯამებელი გადაცემით, მე ნიკოლოზ ჟავანაძე. დღეს ვისაუბრებ იმ მეტად პრობლემატურ საკითხზე, რომელზეც ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ პრინციპში, არაერთი გადაცემა მიგვიძღვნი ამისათვის, ქართული მიწების უცხოელებზე გასხვისება. მე არ ვიცი ხა, ეს ქვეყანა ვიღაცას თუ გონია რაღაცა ძალიან, ესე იგი, დიდია, რომ ამდენ მიგრანტს, ამდენ უცხოელს გაუძლებს, არ ვიცი, ძალიან ცდება. Ერთი პატარა ქვეყანა, რომელშიც ისედაც აჭრელებული არის ეთნიკურად სხვადასხვა ჯგუფების მიერ ეს ქვეყანა და უკვე მე მგონი უმცირესობაში ვართ ქართველები, ყოველ ესე იგი რეგიონში ხდება თითო-თითო სოფლის შექმნა არაბების, ინდოელების და კატასტროფულად იმატებს აი ამ ყველაფრის რიცხვი და მე არ ვიცი ხლა ესეც აფხაზეთი და სამაჩაბლოს დაბრუნება, ესეც 12 პუნქტიანი რაღაცა რეზოლუციის შესრულება, ესეც რაღაცა ისეთი თემა, რომელიც ხა ჩვენზე არ იყოს დამოკიდებული, თუ რატო ხდება ამ საკითხის ასე გადაუწყვეტელობა, მე ვერ ვხვდები, იმიტომ რომ რამდენი ხანია მიდის იმაზე საუბარი, რომ არ უნდა გასხვისდეს ქართული მიწა. ეხლა სხვათაშორის აეგერში და ქართში სოფელ წინარეხთან, ქვათახევის მონასტერთან, სულ რაღაც 2 კილომეტრში შენდება კიდევ ერთი ახალი დასახლება ეგვიპტელებისთვის, ესე იგი კოტეჯები შეიქმნება ძალიან ფეშენებელური, იქ გათვალისწინებულია სკოლა და აი ამის გამო მოსახლეობამ თავისი პროტესტი გამოთქვა. გამგებლის მიერ მოტყუებული მოსახლეობა და ეგვიპტური კომპანიის ამბიციები სოფელ წინარეხში. კასპში ეგვიპტური კომპანიის Swiftland Group-ის მიერ ფართომასშტაბიან საეჭვო ტურისტულ მშენებლობას მოსახლეობის პროტესტი მოჰყვა. ადგილობრივების განცხადებით, სოფლის გამგებელმა ესტატე აბულაძემ მათ მოტყუებით მოაწერინა ხელი დოკუმენტზე, რომლის მიხედვითაც სოფელში ქართველი ინვესტორის მიერ მოხუცებულებისთვის სანატორიუმი აშენდებოდა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, გამგებელმა ადგილობრივები მოატყუა და ვინმე სამი ბადავი მოჰამედის კომპანიას წინარეხში მშენებლობის უფლება მისცა. საშიშროება იმის, რომ 10 წლის მერე მაპატიდა თქვენ საფლავები, შებილწოდ ამათ. ის საფლავები, სადაც წითელკვერცხებს აგორებ და სადაც სანთლებს ანთებ და ჭიქას აქცევ. ეს არის უდიდესი საფრთხე, ესეთი საფრთხე საქართველოს არ ქონია. ხალხს იმის მაგივრად, რომ გასაქანი მისცე, პირიქით ხელი შეუწყო გლეხს, რომ ამ სოფლიდან არ წავიდეს. Ჩვენ ხედავთ, რომ უცხოეთში რამდენი გარბის, შეგნებულია ეს პოლიტიკა, არ წახვიდეთ უცხოეთში. ყველანაირ ბარიერს უქმნიან შეგნებულად, ხალხო. შეგნებულად, რომ აი ეს საბუთი მოიტანე, ის მოიტანე რეჩი. ჯო თუ ამას უმტკიცებ რეჩი უცბად საუდის არაბეთიდან და ეგვიპტიდან ჩამოსულს, აქ აურკაც, ვინც აქ კავთურას ხეობაში თრიალეთზე გაიზარდა, იმას რატო არ უმტკიცებ მამაპაპეურს? იყიდება საქართველოს მიწა, გაყიდულია, იქ არაბებია, იქ ჩინელებია, იქ თურქებია, ეს რა ხდება ამ ქვეყანაში? ვერ გავიგე, ეს ქვეყანა ჩვენი არ არის, ქართველების არ არის? ჩამოვედი სოფელ წინარეხში, კასპის რაიონში და ვაპროტესტებთ ეგვიპტური კომპანიის მიერ ვილების მშენებლობა, სადაც დიდი ალბათობით ჩამოიყვანენ ამ ჩვენ გენეტიკური მტრების წარმომადგენლებს საცხოვრებლად, სადაც არის 14 ჰექტარი გაყიდული ნაციონალების დროს და ქართული ოცნების დროს 2 წლის ჩქან. კონკრეტულად რო ვერ აკეთებენ ვერაფერს, ხელი მოაწერინეს მოტყუებით მოსახლეობას, სადაც მოხდა ანუ რეაბილიტაცია ამ პროექტის, რის საფუძველზეც დაიწყეს მშენებლობა. 37 სალოცავია, ჩვენ აქ არასდროს არ დაუშვებთ და მე მგონი თქვენც წინააღმდეგი უნდა იყოთ. ბატონო პრემიერო, აქ მოლა და მეჩეთები რომ იყოს აშენებული. დღეს შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ იცი რა, ეს რაღაც 2000 3000 კვადრატი მიყიდეს და სოფელს აშენებენ მერე რა. მერე ის, რომ ეს 2000 და 3000 კვადრატი ხვალ გახდება 10000, 20000 და 100000 და ეს მაცხოვრებლების, რა თქმა უნდა, ადამიანი რო ჩამოდის და საცხოვრებელს იშენებს, ხვალ ის ადამიანი აქ დაფუძნდება და გამრავლდება. როგორც ჩანს, სოფლის გამგებელი ესტატე აბულაძე პასუხისმგებლობას გაურბის. აქციამდე რამდენიმე დღით ადრე ადგილობრივებს დაჰპირდა, რომ ეგვიპტელი ინვესტორების წინააღმდეგ პროტესტის შემთხვევაში მათთან ერთად იქნებოდა, რადგან თავს თავადაც მოტყუებულად გრძნობდა. დაგეგმილ აქციამდე მასთან დაკავშირება ვცადეთ. დავინტერესდით, აპირებდა თუ არა მოსახლეობის პროტესტს შეერთებოდა, თუმცა განაცხადა, რომ მოსვლას დედის ჯანმრთელობის გაუარესების გამო ვეღარ შეძლებდა. თუმცა ადგილობრივების განცხადებით, მათ გამგებლის სიმართლეში ამჯერადაც ეპარება თეჭვი, რადგან თვლიან, რომ დანაშაულს გაურბის და პასუხისგებლობას მიზან მიმართულად თავს არიდებს. სოფელ წინარეხში არის აქცია არაბებზე მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით.
Patena? Tu შესაძლებლობა გაქვთ რომ მობრძანდეთ და რაღაც კითხვებზე ხალხს გაესაუბროთ და პასუხი გასცეთ. Ეხლა თვითონ რა არის დედამყავს ცუდად და ეხლა ხაში ვარ ჩვენთან იყოს სამთავროში და ვერ ვახერხებ რომ მოვიდე და გასაკეთებს. Და როდის მოახერხებთ რომ თქვათ ისევ და ისევ აი როგორ იქნება ჯამრთელობა არ ვიცი შეიძლება სამთავროში დავაჭრო. Da, casa gebia, casa gebia. Cargit. Bucur picrop, ții marțile sambo? Picrop, da, alba tot cum zdați procent, dar spune bulveruar. Ițo, da, acția era unda gamartul. Radkma unda, radkma unda, ițo, da, es gamurit schulia, bușina cvela parake, ițo, dar o dres torme cadze, vikribe buti cofelit in arehi, va proteze, vince vis gasuse. Twiton, aia se mot uevit rogorc cirde, barogorc davale ben ise, tadis halx at uevs, tavis twist, da ara sopris twist, sasiketu sakvise, vat mouțero heli, mis twist. Წინარეხი ისტორიული სოფელია. Სწორედ ამ სოფელში გაიხსნა წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მიერ ერთ-ერთი პირველი სკოლა საქართველოში. სოფელში მდებარეობს 37 სალოცავი, ისტორიული ციხე-ქალაქი და მე-15 საუკუნით დათარიღებული წამლის შესანახი უნიკალური სასახლე აფთიაქი. Სწორედ ამ ისტორიულ ტერიტორიაზე ჯერ კიდევ ნაციონალურმა მოძრაობამ არაბ ინვესტორებს უფლება მისცა 14 ჰექტარი მიწა მიზერულ ფასად შეეძინათ და ეგრეთ წოდებული ჰოლივუდ სიტის პროექტის განხორციელება დაეწყოთ. კომპანიის ქართველი წარმომადგენლის ირმა ელბაქიძის განცხადებით, ტურისტული ქალაქი მოიცავს ათობით სააგარაკე სახლს, საავადმყოფოს, სკოლას, საბავშვო ბაღსა და გადასაღებ მოედნებს. თუმცა მოსახლეობის ვის გაუგებარია ტურისტულ ცენტრში ვისთვის აშენებენ სკოლას. Მაშინ, როდესაც წინარეხში უკვე არის საკმარისი სასწავლო დაწესებულება და არანაირი დამატებითი სკოლის საჭიროება არ არსებობს. Შენდება ვილები თავისი ინფრასტრუქტურით სკოლებით და თან გვეუბნება რომ ეს მუნიციპალიტეტი კასპის მუნიციპალიტეტს გადაეცემაო და თქვენი შვილები რომელი შვილები ისწავლიან 200 ოჯახია და ჩვენი სკოლა გვაქვს. გვაქვს ახალი აშენებული ევროსტანდარტებით ახლა 2 წლის წინ ააშენეს სკოლა უკვე 2 მეორე წელია ბავშვები იმ სკოლაში სწავლობენ. Წინარეხის მოსახლეობამ უკვე დაიწყო ხელმოწერების შეგროვება, რომლის მიხედვითაც მოითხოვენ შეწყდეს არაბული სოფლის მშენებლობა. განცხადების ადრესატები არიან: პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი, საპატრიარქო, ფინანსური პოლიცია, პარლამენტი და საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თია წულუკიანი. აღნიშნული სიტუაცია მხოლოდ წინარეხში არ ხდება. წლებია, რაც უცხოელი ინვესტორების სამიზნეს საქართველო წარმოადგენს. ჰექტრობით მიწები და ისტორიული ობიექტებია გასხვისებული, რომელსაც ისევ ქართველის შუამავლობით უცვლიან სტატუს და მიზერულ თანხებად ხდება გადაფორმება. შედეგად ვიღებთ უზარმაზარი ტერიტორიების დაკარგვას, უცხოელი ინვესტორების გაურკვეველ ამბიციებს და არაბულ სოფლებს, რომლებიც რაც დრო გადის, სულ უფრო სახიფათო ხდება. დიდი მადლობა ალტინფოს და თათა მურაჩაშვილს ამ სიუჟეტისათვის და ძალიან კვალიფიციურად გაკეთებული აი ბასალისთვის. კატასტროფული სიტუაცია, ჩემო მეგობრებო, ეს არის ერის განადგურება, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და მე რა თმინდა ის რიკოთის მაგისტრალზე რო ქეთკეთდება მაგალითად ის გვირაბები, ხიდები, რა თმინდა მე რამე თუ ამ ქვეყანაში ქართველები არ ვიქნებით. აი ჭირსაც წაუღია ეს ქვეყანა თუ აქ საქართველოში ქართველები არ ვიქნებით. ესეთ იყო საქართველოში სხვათაშორის აი დაპყრობის დროს მეფეები ყავდა ჩვენ და რაღაც აღმავლობა იყო, მაგრამ ეს ქართველებისთვის არ კეთდებოდა. თუ შეიქმნა ყველა რეგიონში და ჩვენ ხო ვიცით რომ მათ ეხა მათი სარწმუნოებიდან გამომდინარე არაბებს ხო 5-6 ცოლი ყავს თითოს. ერთ 5 წელიწადში ესენი იქნებიან უკვე არ ვიცი მე ჩვენზე მეტრი და მე არ ვიცი ესე საკუთარ ქვეყანას ვინმე თუ ექცევა, არ ვიცი. ესეც აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნება ხო არ არის? ჩვენ აფხაზეთის და სამაჩაბლო კი არა საერთოდ უკან დაგვრჩება ყველაფერი. დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები გახლავთ პროფესორი ბატონი ვაჟა ოთარაშვილი სტუდიაში. ჩვენი სტუმარი ჩართვით ბატონი ანზორ მესხიშვილი პროფესორი, აკადემიკოსი. მოგესალმებით ბატონო ანზორ. მოგესალმებით. პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ ვაჟა ოთარაშვილს.
Patoni Vaja Utarashvili არის ნამდვილი პატრიოტი საკუთარი ქვეყნისა, ამიტომაც არის ეს ადამიანი ჩემ გადაცემაში ხშირად და ჩვენი მუდმივი სტუმარი, რომ ეს კაცი არის, რომელიც აი იბძვის თითეული ქართული გოჯისათვის. Titeuli cartuli mi se calga ca sotro, germanam de ic, cuemocala și gacere, am cat mai cene bloba, on troebit, cerchi de gada scotile la riara peri, ehlaki batoni vajat activ rub dat, cuem nahe citru de gamovida, aiak țina rehtan, țina sofer țina rehși, da, me mindaru, ai am teme bze visauro, da, pirolic și batonu azor. Cuem zalian beuri nașo miga, șeknili vici meta, ai am sakit hebze mușo. Ai, icteba guitrat, ras saptre șei sau is. Tendenția romelic midis dres ჩვენს ქვეყანაში აი ამ მიწებთან მიმართებით, როდესაც უცხოელებზე გასყვისება ხდება. Მოგესალმებით. Და პირველი ნამდვილად ბატონი არის პატრიოტი და საქართველოს რომ ასეთი ადამიანები ბევრი ყავდეს უკეთეს იქნებოდა. Რა შეეხება მიწის საკითხებს, ნამდვილად კატასტროფული მდგომარეობა. Აქ ერთი ის არის რომ Demografiuli monetele puteba, șemodian ara rezidente bida saktebian magram, meore uvedureba isaris rog. Micebi, pakturat, sakartoloși, ikideba, hoelguari, anonebis dargoi. Akertiaru, micebi, ikideba magram, meore haretari rog, pakturat, pakturat, sakartolos, meoelobis dargi, daihupeba, dar atom tuicit. Ramiari, sari gaugebrobaris, ramiari. Ესე იგი, ამ მიწების გასხვისებით ირღვევა საქართველოს კანონი 2010 წლის კანონი სახელმწიფო ქონების შესახებ. Ამ კანონით აკრძალულია, რომ გაიყიდოს საძოვარი მიწები, მაგრამ ფაქტურად ყოველგვარი ნებართვის გარეშე, ყოველგვარი მოსახლეობის შეთანხმების გარეშე და რაიონის მუნიციპალიტეტთან შეთანხმების გარეშე იყიდება საძოვრები მიწები. Ეს კი ხელს უშლის დარგის მეცხოველეობის განვითარებას. Წარმოიდგინეთ, რომ ბატონო გის Da, istoria din Sarisom, Sadzoure Bizgaki, Bisedegat, Mosalodelilom, Sakartoloși, Metzhovilom, Bizdargi, Daihupos. Patara, permerebi, Ukoe, Hidian, Tamiant, Arsemul, Sklipe, Hadat, Sklipe, Hapiruc, Radgana, Sadzoure Bizgara, Teli, Sople, Bizgara, Debare teritorii, Sadzoure Bizgara, Hovelbari, Bizgara, Gaihida, Ramat, Fakturat, Metzhovilom, Bizdargi, Gavitarebas. Ძლიერ შეუშალხე ხელი. Ერთი ეს არის და მეორე ის არის, რომ მართალია კანონით აკრძალულია, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები გაიყიდოს უცხოელებზე, მაგრამ სამწუხაროდ ხდება, რომ გადაყავთ ეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები არასასოფლო სამეურნეო დანიშნულები და აქედან გამომდინარე იყიდება ყოველგვარი ნებართვის გარეშე. ზოგიერთი ვაი პატრიოტი ქართველები სიძახია, რომ შემოვიდეს ინვესტორები, რა უჭირს, მიწას ხომ არ მოიკიდებენ ზუგზე და ხომ არ წაიღებენ. Ნამდვილად არ მოიკიდებენ და არ წაიღებენ ზურგზე, მაგრამ მე მინდა მაგალითი მოვიყვანო ლაგოდეხის. Როდესაც ვაჩნაძემა სამი ოჯახი აზერბაიჯანელები ჩამოასახლეს სოფელ ლაგოდეხში და თავიანთი პირუტყვის მოსავლება თვითონ კი ნარცამაშობდნენ და სადღერძელოებს სვამდნენ. აი სწორედ ეს სამი ოჯახი დღეს 16000 ოჯახია. აი ესეთი მდგომარეობა იყო სწორედ სამაჩაბლოში. Როდესაც ჩამოასახლეს თავიანთი პირუტყვის მოსავლელად Osi მოსახლეობა და დღეს გამოყარეს ჩვენ და თვითონ არიან დასახლებული იქა და იძახიან ჩვენია მიწებიო. Თუ რაღაცა კატეგორულად არ იგდალა უცხოელებზე მიწების გაყიდვა, არავითარი კანონი არ შველის. Კანონში არ უნდა იყოს არავითარი საშუალება, რომ რაღაც საფუძველზე მოხდეს მათი მიწების გაყიდვა. Აი ესეთ უბედურება არის დღეს საქართველოში. Კიდევ ლაპარაკობ მიწების გაყიდვა ერთი რომ დემოგრაფიულ მონაცემებს უპავს, მეორე საქართველოში Dargis, მეცხოველობის განვითარების დაგს ხელს უშლის ძალიან საფუძვლიანად. Აი ეს ძირითადი ორი საკითხი, რომელიც დღეს ყველაზე საჭიროა და ყველაზე ძიმე მდგომარეობას აგდებს საქართველოს სოფლის მოურობის დარგის განვითარებას. ბატონო აზურ, აი თუ სადმე ხდება ეს უცხოეთში, აი ჩვენ ხო თქვენ მუშაობთ და გააქვთ ალბათ ამაზე ინფორმაცია. Სადმე ხდება, რომ აი ესე ხელღებით ვინმე მიწებს ასხვისებდეს ისრაელში ახლა არ ვიცი მე ვერავინ ვერ იყიდის ესე მიწას დიდი წარმატებით შეფასდა ის რომ
Israelში, მაგალითად, Israelში, როდესაც ჩვენ ახლა ჩვენი საპატრიარქოსთვის რაღაცა მიწა შევიძინეთ, ამას დაჭირდა, რა ვიცი, მე მგონი ერთი საუკუნე რომ მიწა გვეყიდა რაღაცა ერთი მტკაველი მიწა. Არსად ესე არ ხდება, რომ ასე მიწებს უცხოელებზე არიგებენ და აი რატო ხდება? Rato ხდება ესე? Აკადემიკოს პროფესორ პატა კოგვაშვილთან ჩვენ შევისავლეთ ევროპის და აზიის სახელმწიფოების ფიქსის გასვლის საკითხები და შეიძლება ითქვას, რომ არც ერთ სახელმწიფოში, ევროპის არც ერთ სახელმწიფოში ასე თავისუფლად მიწები არ იყიდება. Მიწები რომ იყიდება, ჯერ ესეთი საერთოდ არ იყიდება, მაგრამ თუ იყიდება რომელიმე სახელმწიფოში, იმხელა შეზღუდები და იმხელა დაბრკოლებებია, რომ შეუძლებელი იქნება უცხელმა იყიდოს მიწა. Მას ჭირდება ჯერ ესეთი რომ წარმოადგინოს საბუთი, რომ მას აქ სასოფლო-სამეურნეო განათლება და მას შეუძლია სოფლის მეურნეობის დაცვის ხელმძღვანელოს. ასევე წარმოადგინოს ბანკიდან ცნობა, რომ მას აქ საჭირო დაფინანსება, რომ ეს მიწები აიჩვისო. ჩვენთან კი როგორ ხდება პირიქით? აგერ ინდოელებმა იყიდეს მიწები და მოითხოვენ, რომ ჩვენ დაგვეხმარეთ და კრედიტი მოგვეჩითო. ესე იგი, იმის მაგივრად, რომ მიწა დაფინანსება შემოიტანო, პირიქით აქეთ ხდება დაფინანსებას. Da, სამწუხაროდ ზოგიერთი მეცნიერი და ზოგიერთი სპეციალისტი და სამწუხაროდ კიდე უფრო მეტად სამწუხაროდ ზოგიერთი დეპუტატი მიაჩნია, რომ სოფლის მეურნეობა თუ გაიყიდება უცხოელებს, ეს არის ინვესტიცია, არა ბატონებო, ინვესტიცია არ არის ეგა. იაპონიაში საერთოდ აკრძალულია თვითონ ადგილობრივი მოსახლეობაზე სასოფლო-სამეურნეობის ინვესტიციადობა, რადგან რაც მეტი ჩაიდობა სოფლის მეურნეობის ინვესტიციაში და თქვა მიწა გაიყიდება ძვირად, იქიდან მიღებული სასოფლო-სამეურნეო პროდუქტის გაძვირდება. აქედან გამომდინარე, პირიქით, რატომ არის რომ სასოფლო-სამეურნეო მიწების 1 ჰექტრის მინიმალური ღირებულება არის 300 ლარი და მაქსიმალური ღირება 1 ჰექტარის 1000 ლარი? და ჩვენთან ეს კიდევ კარგია რომ ეს კანონი მიიღეს, რომ საქართველოში მაგალითად არასასოფლო-სამეურნეო მიწა რომ იყიდო ცენტრალურ ადგილებში 19 მილიონია საჭირო 1 ჰექტრის მიწის ყიდვაზე. ეს სწორი გადაწყვეტილებაა, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწა იყიდება ასე ეფათ, რომ იქიდან მიღებული პროდუქცია არ გაძვირდეს ძალიან. და ჩვენთან რა ხდება ახლა? რა ხდება მევენახეობაში, რა ხდება მებოსტნეობაში? სამწუხაროდ მთელი პროდუქციის 80% შემოდის საზღვარგარეთიდან. რატომ? იქ სოფლის მეურნეობის განვითარების დარგი ხდება პროტექციონიზმის გზით. და ჩვენთან არავითარი დახმარება არ არის. ფაქტურად ენერგო რესურსები ისე გაძვირებულია, რომ გლეხს უჯდება კარტოფილი თქვა 1 ლარი და მარო გაყიდოს ლარდა 20, მოგებას ვერ ნახავს, ვერ გაყიდა. არადაგერ თურქეთიდან შემოვიდა კარტოფილი და იყიდება 80 ლარად. აი ამიტომ საქართველოს გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მეტი ყურადღება უნდა მიექციოს სოფლის მეურნეობის დარგის განვითარების დაფინანსებას და პროტექციონიზმის განვითარების საკითხებს. აი ძირითადად ეს საკითხები გვაწუხებს და მაწუხებს მეც. ბატონო, ისმე თუ რა? ბატონო აზო, ბატონო აზო, რა თქმა უნდა, აი მინდა ერთი კითხოთ, რომ აი რა არის საჭირო იმისათვის, რომ შეჩერდეს ეს პროცესი, აი რაღაცა საკანონმდებლო დონეზე, თითქოს რაღაცა მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ არ უნდა გასწვისებულიყო, მაგრამ გვერდისავლით მაინც ხდება ეს ყველაფერი და 2019 წლის 25 ივნისს მიღებული იქნა ორი კანონი, სასოფლო-სამეურნეო საკუთრების შესახებ და სასოფლო-სამეურნეო მიწების გრადი განვითარებისა და მონიტორინგის შესახებ. ამ კანონებმა ფაქტურად კი გარკვეული შეზღუდები გააკეთა, მაგრამ არ სრულდება კანონები, რადგან და კანონებს ღებულობთ, დადგენილებს ღებულობთ, მაგრამ არავინ მის შესრულებაზე არ ზრუნავს და ჩვენ უბედურება ეს არის. უნდა გაისაჯოს ადამიანები, ვინც უკანონოებას ჩადიან, მაგრამ ფაქტურად ჯერ მე არ მინახია ვინმე დაჯილი, რომ მიწები გაყიდეს უკანონოდ და ვინმე ამისათვის პასუხი ეგოს. აი ესეთი მდგომარეობა. კანონები სამწუხაროდ არ შვილის. საჭიროა მთავრობამ გაატაროს რადიკალური ღონისძიებები და ეს გამოიხატება იმაში, რომ კატეგორულად აიგზავნოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების უპრაკუნო გაყიდვა. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო ანზორ, დიდი მადლობა აი ამ თქვენი ვრცელი კომენტარისათვის და იმედი მაქვს, რომ აი მეცნიერები თქვენ სამწუხარო ჭკუას მაინც არ გეკითხებიან ეს ხალხი, მე როგორც ვატყობ, იმიტომ რომ თქვენ რო ჭკუას გეკითხებოდნენ, საქმე ასე სავალალო არ იქნებოდა და აი რაღაცა გარკვეულწილად მე ვიცი რომ ხელმოწერები შეაგროვეთ თქვენ, მაგრამ რაღაცა გარკვეული მეტი აქტიურობა საჭირო, რომ როგორმე შევაჩეროთ ეს პროცესი, თორე უკან დაგვრჩება ყველაფერი. დადებით იცი ჩვენ თითქმის საქართველოს თანობასთვის მომზადებულია წერილი და გაიგზავნა, სადაც აწეს 50 სპეციალისტზე მეტი ადამიანი ხელს,
სადაც დასახულია კონკრეტული ღონისძიებები, კონკრეტული საკითხების გადაწყვეტა არის მოცემული. მოცემულია დადგენილების პროექტებიც კი, რა უნდა გაკეთდეს და როგორ გაკეთდეს, რომ ასეთი ხელაღებით არ ხდებოდეს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების გაყიდვა. Ai nahot, tu taro mamas, gari hilavza, miigev, ce sa mamis gada, tu te levazda, dacă te ahveba, ce înți miri, adgenili, proiecte, mis gahur, ce levaze, dacă te bedați un nebulioar, da de vid ce dex gamoite. Da sa ga, tidi malova, baton anzur, tidi madlova, chartui sa twist, ce ai niște umari, ico, tres, profesori, batoni anzur, meschișuili, baton anzur, ai tu ce sa obrob, dite ha. Ai am problematică, zic că nu, ce nu cu tidi xani, arul la paracu, la paracu, tam tema zeda. Ai aruici, rotem de șeile, ba, aise, carcă uli, sira clema, spoza și cosmigația biro, arin ce ne am situația. Și da, roțuilo, roga, e zormoz dati bina, samoz dati micis nacueti, business e bine, aci radginda, e scola peri, e ce e dres, ro, adgebida, aricneba, e sa cartolo, cartole bisatuși, da, gverdi, მეზობლად გეყოლება არაბი, თურქი, ინდოელი, მაშინ წადიდა ეს ყველაფერი იქ შეიძინე იმ, რა ქვია, უცხოეთში, თუ შე საქართველოში გინდა რომ კონდეს ბიზნესი, მაშინ უნდა იყო იმითი ბედნიერი, რომ ქართველები არიან ამ ქვეყანაში, ხო? აბა რა აზრი აქვს, მაინტერესებს ამ, აი რა რისთვის უნდათ ეს ყველაფერი, თუ კი ამ ქვეყანაში ქართველები არ ვიქნებით, ხო? ასე არცერთი ქვეყანა არ ექცევა თავის მიწაწყალს, როგორც ესენი ექცევიან, მე აი გაუგებარია, ეს დაიწყო კიდევ ერთხელ მეორე სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში. Mere gagzela, ai scola peri, nadzira la gahariam, aracleb da scuebi da, me mindaru, am heli sublevas, mă uțodoro, nehla, șeacero, ses procesi. Și aceros, acest proces, tore, hoalda zeg, ai soratat cu abatul mahazorma, sopeli, kabala și ico, sami otri, ojahi, azerbaidjaneli, etnicuri, un ciresob. Tres, umravle soba, isiniari. Ase, iar ischoada sa hlebe. Mai interesant, se hlebe, ela, ca să cuie ca na tavisi genofondistui, tavisi, medger, ce mi ojahi mi cuarsco, da, tu ești asehat, ho, da, mere mi cuarsi, schebi, da, ce mi ojahi tu ari hlebe, am cuie ca na și da. Anu, ce-mi de ojac zem gulismop, ce-mi cartuelep, scho? Ratmi da mașină, se-ți sa cartuelu. Ai ca uge bărie, bă, tu nu mă ajută, ai alt sucean, spiri, am până la priză, alt dansa sul. Esare, zalian, tragicul în bolena, am asta în ședare bit. Arafel sara a cazri, arts, chidert helmi da gavi meuro, im sulă lu tormet punctian, că e gmas romezeț, la paracop, poziția ta opoziția, ara a cazri, la parax, Ucraina, rusetis, omze, da, am dat pirispire baze NATO, ruseți, da, se șemdec, tu ce-n cartul mița, guețleba, helidan. Tu ce-n mița, romesat, șobliur mița, uțodept, dar romesat, araerti, ședevri, amidzunili, cartul, sahelonebo, samțelobo, musicaluri, samhatrotu, a se șemdec, aharic neba cartele bisa. Tcăștorii bzanet, da, baton manzur, m-am huat, musim la cacma, storii bzan, amazet, arăt, el scoate șorii, ce în mat, snobil, ma academicos, ma profesor, ma pata, cohua și ma bzan, aram de cerme, arăt, tavis, gamusul, și gunt, kimneulat, rom. Ce înșe, leba, davcet, curti, erivit, mițațlis, gareșe. Esariz, halati, samșoblu, spirdapir. Ეს პროცესი დაიწყო, მოგეხსენება, ცააკაშვილის რეჟიმის დროს, კახა ბენდუკიძემ, როდესაც ლარად ხდებოდა ქართული მიწების ასობით ჰექტრის გაცემა და ამას ინვესტიციას ეძახდა კახა ბენდუკიძე მაშინ, მაშინ მხარს უბავდა კახა ბენდუკიძეს ნათია თურნავა, რომელიც შემდეგ უკვე კახარიას ხელისუფლების დროს ისე მოგვევლინა ეკონომიკის მინისტრად და აი ამ პერიოდში ხდება მასობრივად არა მარტო ნამახვან ხესის, არამედ მასობრივად ქართლის, კახეთის, დასავლეთ საქართველოს მიწების გაცემა ინდოელებზე, არაბებზე, თურქებზე, ირანელებზე და ასე შემდეგ. Მე მინდა გითხრათ, რომ აი რასაც ინვესტიციას ეძახიან, ეს ინვესტიცია არ არის. უცხოელი მოქალაქეებისათვის აქ კომპაქტური დასახლებების შექმნა, სოფლების შექმნა ეს ინვესტიციის შემოტანა არ არის, იმიტომ რომ საქართველოში ისინი ფულს არ ხარჯავენ. Წარმოიდგინეთ, რომ მოგება მიაქვთ თავის ქვეყანაში. Მათ ანგარიში არ აქვთ თავისთან გახსნილი. ისინი ამ მოგებას და ამ ნაშოვნ ფულს ეზიდებიან თავის ქვეყანაში.
ჩვენ მიწიდან როგორც წურბელები წურავენ ამ ყველა სიმდიდრეს. ასაც უცხოეთში მიაქვს ხორბალი, სიმინდი, ლობიო, ყველაფერი იქ მიაქვს. ნახეთ, ესე იგი რომ აი კასპის რაიონი ვთქვით, არა, შუა ქართლია, წარმოიდგინეთ, ესე იგი სოფელი აღაიანი ორივე მხარეს, აქეთ არაბებისა, იქით ირანელებისა. აგერ სოფელი წინარეხი, ეგვიპტელების სოფელი, ქვემო ჭალა, ხო? ბაზალეთი, ესე იგი არაბები. ნახეთი. და ეხლა იმდენად გათავხედნენ, რომ აქეთ მოსახლეობაში დადის ვიღაცა, ესე იგი ეგრეთ წოდებული პრარაბს რო ეძახიან, ნეფარიძე, რომ ხალხს ხელი მოაწერნოს, თვითონ ხალხი ითხოვს, რომ არაბული ფირმა ალმურუჯი შემოვიდეს, რომ ესა რა ქვია, გზები გაუკეთოს და სანიაღვრეები. გესმით რა და ხელმოწერების გაკეთება უნდათ. წარმოიდგინე, რამხელა ცინისთანა გვაქვს საქმე. აი როგორც იქ წინარეხში მოატყუეს მოსახლეობა, ღარიბი მოსახლეობა და ვიღაცა იდიოტი წერს მერე სოციალურ ქსელში, მერე რა მოხდაო კაცო, შემოვიდესო, ეს რატო შეურაცხყოფსო ჩვენ მიწაწყალს და ჩვენ საფლავებსო? რატო გენაცვალე და იმიტომ რომ როდესაც 170 სახლიანი ვილიანი სოფელი შენდება წინარეხ, სადაც 180 მოსახლეა დარჩენილი ამ ისტორიულ სოფელში, ეს სამ წელიწადში გადაულის და აღარ იქნება ეს ქართული სოფელი. აი ბაშია საქმე, რომ საქართველო ასე გამოიხრება და ასე გადაკეთდება არაბულ იმათ სახელმწიფოდ. დღეს აღარ არის საჭირო მოკაკული ხმლები და ყიჟინი და იმებით, რა ქვია, ნახევარმთვარიანი დროშებით შემოსვლა საქართველოში. აი ასეთნაირად შემოდიან. აი ესეთნაირად შემოდიან და ზოგიერთი იდიოტი, რომელსაც არ გაუსიგრძეგანებია რა ხდება საქართველოში, რაღაც სულელურ კომენტარებს აკეთებს რა. და მე მიკვირს ის ბათუმელი ვიღაცა, ესე იგი, შეგი გარშემო მიმოიხედეთ რა ხდება აჭარაში. აჭარაში, რომელსაც მემე დაბაშძემ და მისმა დიდმა წინაბრებმა თუ ცხებმა ქიმშიაშვილებმა თავი დადეს. და მთელი ის არის, რა ქვია, თურქეთი შემოსული იმაში. და გაცემულია მთელი ათეულობით ჰექტარი მიწა თურქებზე. ასევე ხდება საქართველოს სხვა რეგიონებში. კახეთში ნახეთ რა ხდება. სისხლით მორწყულ კახეთის მიწაზე რამდენი ჰექტარია უცხოელების და საქმე იმაშია, რომ ყველაზე დიდი დანაშაული რაში ხდება, იცით ნიკოლოს? ბატონმა ანზორმა ბძანა, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების გაყიდვა უცხოელებზე 2019 წლის კანონის თანახმად აკრძალულია. ხდება ეკონომიკის სამინისტროს და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ სასოფლო სამეურნეო მიწების გადაკეთება არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწად. ანუ ისინი მიწას როგორც ერის მთავარ ფენომენს ისე კი არ უყურებენ, არამედ უყურებენ როგორც საქონელს, როგორც ბოტას, როგორც ჰასტუს, როგორც შარვალ კოსტუმს, რომელიც უნდა გაყიდოს. აი ამაშია საქმე. ეს სხვა ფენომენი ამ მიწისთვის სისხლი და ჩვენი წინაპარი, ჩვენი გმირი წინაპრები და ყველა წმინდანები ამ მიწის დაცვას ეწირებოდნენ. მე ერთი რამე შემიძლია თქვა, აი მე იმიტომ ვცემ ასლან აბაშიძეს პატივს, რომ ერთი გოჯი მიწა არ გაუცია ასლან აბაშიძეს თურქებისათვის. მიუხედავად იმისა, რომ გულის ოპერაცია გაიკეთა მან თურქეთში და თურქეთის პრეზიდენტი მაშინ დემირელი იყო, მივიდა მის ოპერაციაზე. წარმოგიდგენია თქვენ, პატივს ცემდნენ თურქები და ერთი თურქული შეპესეც არ იყო გახსნილი აჭარაში. ერთი მტკაველი მიწა არ იყო და მერე მოვიდა ეს ნაძირალა სააკაშვილი და მერე შემდგომში კიდე ეს გახარიები, ეს ვიღაცეები კიდე და გასხვისდა ეს ქართული მიწა. მე მინდა თითეულ ქართველს გითხრათ, დღეს ყველა თქვენგანი უნდა იქცეთ ვაჟა ოთარაშვილებად. აი ბატონი ვაჟა როგორც ეხა იბძვის იქ თავის მშობლიურ კუთხეში, აი ესე უნდა იბძოლოთ ხალხო, გაანებეთ თავის ხვების ყურებას რა, გაანებეთ ხვებს, გამოდით და აჩვენეთ ის, რაც აჩვენა ბახტრიონზე ქართველმა ერმა. თქვენ ერთი რამე უნდა იცოდეთ, რადგინათ ის სახლი რო აშენებთ, მაინტერესე. გვერდზე რომ მეჩეთი მოგადგებათ, გვერდზე რომ აგიშენებენ აი ამ ვილაეთს და სახლები რო აშენდება, იცით რომ გადაყლაპავენ საერთოდ? გადაყლაპავენ იმ წუთასვე რა. რადგინათ ეგეთი სახლები, რადგინათ? მე მინდა ბაზალეთელებს მინდა მოუწოდო, კახელებს მინდა მიუწოდო, შიდა ქართლებს მინდა მოუწოდო. გამოდით და აჩვენეთ თქვენი ძალა. გამოდით და აჩვენეთ თქვენი ძალა. და არ მისცეთ უფლება მათ, რომ ესეთი რაღაცები გააკეთონ. საწარმოები თუ უნდათ ააშენონ, მაგრამ ვინ მისცა მათ უფლება, რომ იქ სახლები წამოჭიმონ?
Asta se tira gata, erti sau cunea, sacartolo, rogor, cicna, miacția, imasro, erti, atasi quadratului, mica, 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 atasi quadratului, mica, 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 Meșegetul, ce garbi uart? Cartolierii gadis, zicidan, da, amat kidesini șemodian, mere da pina se bebia, tika urim taurobebizgan, azerbaidjanelis lobisti, jakari azerbaidjanis tauroba, somhebis, somhetis tauroba, turkebis, turkebis, da cartolicacis, parveli, aravinara, dres. Pirikit, cartolicaci, midis ucoeci, da monat mușaopsi. Da, mere, am povero, mușa o varuda, cartul cațu. Tu monatari, da, mușa o se singura, da, ne taruda. Imito midisul, ak, is samușa o pirobe, iarari, helpasi, iarari. Da, gamadi, ja, mere, arari, o cațu, sunt mario, samușa o adgilebiu, a caut cartulebiu, mai svedianu. Și da, la suilo, și da, atieta si lari, gang, da, ozda atieta si gang, ima smieci, atieta si lari, da, gekteva. Aia, companie, ci zocria și lui Sisiro Ganahet, ca să pehem ziarchezi, ia ci tot business și mașeva. Aia, elementarul zghetuit, ca să. Nahe ori, sa catul, hot axa obsara. Sigi, ragața, ori samitri, ceaiketa, es larsi, rai, crimitorul turistebi, muat pe sa catul. Treva de gaz, hirda, larida, urmoz da ati, da trez riz, ori da oci. Ezegi, samos da ati, tetrit gaizar, da treva de gazi. Da, agarak deben, pas, șemosuliari, mai înci ideba, problema arari, are vina rucure, samas. Iskaci, sacodavi adamiani, taxistilo, taxaob, zrauna șeitano, sima. Angide shwebi, roblebic, mușaobenda, makana de cirdebat, mai interesant. Ai, el la peși, rogore se pehem ze kidiat, eskui kana, mai interesant. Da, kide satasi, kide shwarame, race eha, utrams cartul adamias. Da, mere, izahi, rato, raik, ceai, stukripav, sumași, rakuia, ezek, imhela rigebi, am turketi, mi s-a zvoaze, tu ceai, skripav, turketi, arunčevni, a guria și mokripo, ceai, tu tchili, skripav, sumași, rakuia, turketi, arunčevni, a imu samegrelo și mokripo, si tchili, mara, imi to kripav, si kro, ikra, gata, zadzeleven, mec. Da, mere, gama, diz, vi gata, sebi, da, la paro, komero, isa, rakuia, arario, ca so, isa, samu, sa, uadgilebi, arario, da, kartolebi, armu, sa, obenu, are, ezek, idiotebi, arario, ezek, kartolebi, da, uharia, tic, sasula, da, bonebat, kopna, da. Așeileba, este ce mă megobrebo, dau cargau, tam cu canas. Magram, este imis brali, ero, ce ni politelita, mi atajer mitkui, arari cartuelebi, ce mă megobrebo. Este ni aria guargada că te buli cartuelebi. Este zizgebat, cartueloba. Gada hede, tetiv, tu, eronul adamia, suimez da inahaut. Arari, este ni cartuelebi, ara, este zizge, roda inahaut, mi zgordi tari cartueli, tak chagraven, kak srisaven. Tak, razgizame darvici, da. Trebuie sa cartuelu, ari, otmoci procente, ari, ocupirebuli. I am scuada scuada etnicuri jupemis mie romlebis aru sakartveloshi aris esegi lob I am adamianebis lobistebi arian turkebi azerebi sonkebi dasavletelebi da kartveli katsi ari chatsikhluri rogots arasdros da amitom amas unda shvela da vinaidan chven ar shegvtsev sva tu ara protesti gamotkvat es unda gamotkvat da vibzolot amisatvis ra tori khvali kteba gviani ratkinat am puli an mankana an koneba tuki khvalda zeg când gverdit cartoli agar ikteba. Mi ar bida iset sakartvelo, tu gverdit cartoli ar meqoleba. Ega, chven sareklamo ce rago ikteba mcire, ar gadarto darchi telekompaniase zero dagibrundebit male. Akcija Happy Daysgan. 50 lari shenadzenze miqi 10%-iani pasdagleba. Aghmoachine saqvareli gmirebi. Sportul Liga Sartobi Satama Showerby. Bauzos Hlet Bauchops Fantasia, sa colecție mancanebi, hoela perida Bauchops ca Haliseps. Gaerti, sa colecție mileta. Haliseps, ce ni arcevania? Satama Show Iarahebi. Gori, uramișulis numeri ierti. Gelo debit. Satamashoebis magazia Happy Day.
Акция Happy Days Can. 50 ლარი შენაძენზე მიიღე 10%-იანი ფასდაკლება. აღმოაჩინე საყვარელი გმირები. სპორტული გასართობის ათამაშოები. Დაუცოცხლეთ ბავშვებს ფანტაზია, საკოლექციო მანქანები, ყველაფერი რაც ბავშვებს გაახალისებს. გაერთე საყვარელი გმირებთან. Ხარისხი ჩვენი არჩევანია. სათამაშო იარაღები. გორი, გურამიშვილის ნომერი 1. გელოდებით. სათამაშოების მაღაზია Happy Day. ვაგრძელებთ მაუწყებლობას ვიფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით, მე ნიკოლოზ ჟავანაძე საუბრობთ მიმდინარე პროცესებზე და პირველ რიგში იმ ყველაზე მტკივნეულ საკითხზე, რომელიც გვაღელვებს ჩვენ. Ra Ucraina, Ruseti, ris 12 punctiani gegma, ucan dacvcheva, qualaferi iqideba kartuli mitsa. Iqideba ise rom saertot sakartveloshi kartvelobis adgili agarcheba. Gaxsut lozungi sakartvelo kartvelobis garashe da ai es lozungi realobashi sheleba axtes chve tvalzi. Da amas memgon unda sheebzulos kartveli eri da dges saubrob chve stubrebtenetan am sakitze. Baton Vaja Utarashvilia, ჩვენი სტუდიის სტუმარი და ეხლა შემოგვიერთდა ქართული მისიის დამფუძნებელი, ერთ-ერთი ლიდერი ბატონი რამაზ გაგნიძე. მოგესალმებით ბატონ რამაზ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის ბატონ შემოგვიერთდა. აი ბატონ რამაზ, ჩვენ ნახეთ რომ თქვენ იყავით სოფელ წინარეხთან. ეს იქ სადაც აქცია გამართა ქვათახევის მონასტერთან 2 კილომეტრში, სადაც მოსახლეობა და თქვენც აპროტესტებდით ამ ყველაფერს და აი რა ხდება ბოლო-ბოლო აი ქართულ მიწებთან დაკავშირებით, ესე იგი რამდენი ხანია პარლამენტთან აქციები ჩავატარეთ, ფილარმონიაში ცნობილი გახსოთ ალბათ შეხვედრა და ვერა და ვერ მივახციეთ იმას რომ შევაჩეროთ ამ ქართული მიწის გასხვისება რა. ესე იგი ბატონ ნიკოლოს ჩვენ გახსოვთ რომ ყველა მონაწილეობდით ეს პატრიოტი ხალხი, საქართველოს პატრიოტი ხალხი, ეს კონსერვატორი ხალხი აბსოლუტურად ყველა მონაწილეობდით ქართული მიწების დაცვის კომიტეტის შექმნით. 2016 წელი იყო ჯერ კიდევ და 2017-2018 წლებში შედეგი დავაყენეთ ჩვენი ბრძოლის შედეგად, რომ საბოლოოდ ჩვენ მივახციეთ იმას, რომ კონსტიტუციას გავაფორმებით, რომ ქართული მიწა არ უნდა გაიყიდოს და არ გაიყიდება. მაგრამ მოხდა სამწუხაროდ მანამდე, ნაცების დროს, ბენდუქიტის დროს და ასე შემდეგ, მთელი რიგი მიწების გაყიდვა, რომელზეც 2012 წელს ოცნებამ, ქართულმა ოცნებამ მოსვლის მერე გამოაცხადა მორატორიუმი და 2016-ში სამწუხაროდ მოხსნეს ეს მორატორიუმი, რაღაც გარკვეული რაოდენობა შეიწყიდეს უცხოელებმა, მაგრამ პატარ-პატარა დიდი მიწები იყო ნაციონალების დროს გაყიდული. ეს წინარეში რაც მოხდა, ეს იყო ყველაფერი არის ნაციონალების დროს გაყიდული ეს ყველა მიწები და ცუდი ის არის, რომ რეაბილიტაცია დაიწყო ამ მიწების ფუნქციის, ანუ არაბებმა, ეგვიპტელმა არაბებმა დაიწყეს ისე ამ მიწების აღდგენა, ფუნქციის აღდგენა, დაიწყეს ვილების აშენება, უბრალოდ უნდათ ვილების აშენება და ხალხს დაფცინიან ჰოლივუდი და არქეს ჰოლივუდი. წარმოიდგინეთ რა. და თვითონ ის მომენტი რომ ფიზიკურად რეაბილიტაცია როგორ მოხდა, შეხედეთ ვინმე აბულაძე, რომელიც არის რამოდენიმე სოფლის თემის არჩეული, უბრალოდ ოცნებიდან არის არჩეული და არა კონკრეტულად ხალხისგან, რომელიც არ არის იმ თემის წარმომადგენელი, იმიტომ ის არის ეზატელია, თუ არ ხსები, სხვა სოფლებიდან არის, სხვა თემიდან, ამ 4 თუ 5 სოფლის თემში არ მოიაზრებოდა საერთოდ. არ მოიაზრებოდა ეს პიროვნება საერთოდ და კაცისხეველია უბრალოდ ეს პიროვნება. არ მოიაზრებოდა იმ თემში, სადაც სხვა თემიდან არის მოსული. მართალია რაიონი და მუნიციპალიტეტი დეტეკილია და ანუ ქართული მოსახლეობის იმ კონკრეტულ თემის მოსახლეობის აზრის გამოხატვა იმათვის არ უკითხავთ იმის არჩევაზე, აქედან გამომდინარე მარტივად ამოაწერინდეს ხელი მას ყველაფერზე და მე ამან მოწყვებით მოაწერინა ხელი ამ მოსახლეობას, რომ ვითომ მოსახლეობა მოხუცებისთვის აშენებდნენ ვითომ სანატორიუმს და ამ სანატორიუმის მისასვლელ გზას ჩიდებოდა რეაბილიტაცია,
ახალი გზის დაგება. Მე კიდე მთელი რიგი დოკუმენტაციები და ჩვენ რო დაურეკე მე თვითონ და რო დაურეკეთ ჯერ ტელეფონი არ აიღო, მე რაღაც სხვა მიზეზი თქვა. Მე შევარ რო დაურეკე ზუსტად 9 საათში თქვა მიზეზი, რომ ის მიზეზი რომ დედა ყავს ცუდა და ვერ მოდის მაგითო. Რა არის ეს დედამისი ბერცვა კარგად ამყოფოს, მაგრამ თვითონ რო ცუდა გახდება ცოტა ხალხი ქართული ხალხის შეტევისგან. Მე ნახოთ რა მოგვა მაგო ვაჟკაც რა. ეგრეთ წოდებულ ვითომ გამგებს თუ რა ქვია მაგას. Სოფლის კანტორის თავმჯდომარე ეგრე რო ქვია ძველებულად რა. და თვითონ ის მომენტი რომ იგივე ქემიჭელის ჩემთან მათ ეგვიპტელები ეგვიპტელები მათი არა ყველა ლოკაციაში ბატონ ნიკოლოს ვერც მათ ვერცად ვერ აშენებენ მაინც ბოლომდე დავდგებით სიცხლით ხორცი დავდგებით ბოლომდე და ვერცად ვერ აშენებენ ვერც კომისის ტბაზე, ვერც ბაზალეთის ტბაზე, ვერც საგარეჯოში, ვერც ქემოჭალაში ტერიტორიაზე. ხო, მაგრამ უკვე დაწყებული აქვს ჩენებლობა. ქემოჭალაში, ვერც წინარეში. უკვე დაწყებული აქვს ჩენებლობა, რამაც არ უკვე აშენებული აქვს. დაწყებული რო არის აქციები, აქციები გადავა ცოტა უზეთ სერიოზულ ფორმაში და მივიყავთ იქამდე სიტუაციას, რომ არ ავაშენებინებთ მაგათ ვარიანტი არ არსებობს რა. ანუ ეს ცოტა სერიოზული აქციები დაიწყება და ყველანაირად ხელს შეუშლით. ეხლა უყურეთ მაგას კანონი როგორ უმაგრებს ხელს სამწუხაროდ კანონით ხო ძველი ნაკიდი მიწებით ხო სადაც ნაციონალიზაციის კანონი თუ არ იმოქმედებს ანუ ლოგიკურად შეუძლიათ მათ შენებლობა ჩვენ ფიზიკურად უნდა შეუშალოთ მათ ხელი ესე იგი კანონი არნიშნავს რომ ყველაფერი არის მართალი საქართველოსი ყველა კანონი მართალი არ არის მით უმეტეს ის კანონი რომელიც დღეს უკვე კანონობს ეს ძველი კანონი უნდა შეცვლილიყო მაგრამ მოხდა ისე რომ ანუ ყველაფერი გააკეთეს წაიყვანეს ყველაფერი ცუდისკენ, მაგრამ ნაციონალიზაციის კანონი არის ყველაზე საინტერესო, სადაც პირდაპირ ეგრეთ წოდებულ ინვესტორს ეუბნები რომ შენ კი ბატონო, გინდა აშენება? მაშინ პირდაპირ ეუბნები რომ უცხოელ უცხოთის მოქალაქეს გიწესებ, თქვა პირობითად წელიწადში 100,000 ან მილიონ დოლარს ერთი სახლის, ერთი შემოღობილი 100,000 კვადრატული ფართის ვილის გადასახადს. ყველა წელს ოფიციალურ აი ესეთი მარჯის საკი. აქედან გამომდინარე ნაციონალიზაციის კანონით, ხო? ნებისმიერი უცხოელი აქედან გამომდინარე პირდაპირ თანახმა იქნება, რომ წავიდეს იქიდან და თანახმა იქნება, რომ ის ფული გადაუხადო ელემენტარულად, რაც კი დაუშდა მას ელემენტარულ იმპირობებში. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ყველაფერი უნდა გადავიდეს სასტრაფოდ დიდ აქციებში. მე ბატონ ვაჟას თქვენ ყველას ჩვენს ის ამეგობროს ვის არის კონსერვატორი ბაზარონ ხალხი ყველას ვეთახმები და უნდა დაიწყოთ ძალიან დიდი აქციები სადაც ყველა ვარიანტში მივახცეთ იმ შედეგს როგორც მივახციეთ შედეგს 2017-2018 წლებში კონსტიტუციოდ გავაფორმეთ რომ არა სასოფლო მიწები საქართველოში 1 კვადრატული მეტრი აღარ გაიყიდა დიდი მადლობა დიდი ანუ ბზოლა ყოველთვის ბზოლას ყოველთვის აზრი აქვს და ეს უნდა გავაგრძელოთ ყველანაირად ეს ბზოლა დიდი მადლობა ბატონ რამაზ დიდი მადლობა ბატონი რამაზ გაგნიძე იყო ჩვენი სტუმარი ქართული მისიის დამფუძნებელი და აი ბატონ რამაზ ხა თქვენთანაც იგივე სიტუაცია გამგებელზე რო თქვენს რა ეგრე პირდებოდა მე მგონი თქვენი გამგებელიც რაღაცებს რა ჩვენთანაც გამგებელი მესროფაშვილი ისე რომ სოფლის მოსახლეობას არ გააგებინა სტოპიკამ მესროფაშვილმა რა ხდებოდა ვითომ სამი წელი აუქციონზე იყო ეს მიწა და მე ვიღაცებს შეესთავაზა არავინ არ იცის ამის თაობაზე არაფერი და აი ესე ჩუმად რო იტყვიან და დღეს როდესაც სოფელმა ქვემოჭალა მორჯე ჩაატარა დიდი შეკრება ყრილობა სოფლის არც ერთხელ არ მოგზავნა გამგებელი სტოვარივით გამოგზავნა თავისი თანამშრომელი და აი ყველაზე საეჭო ის არის ამის თაობაზე მე უშიშროების სამსახურს მივმართე რომ როგორც მოარული ხმები ამბობენ ესენი გარიგებულები არიან მან ამ არაბებთან მე მათ ინვესტორს ვერ უწოდებ რადგანაც ესენი ინვესტიცია არის ქვეყანაში შემოსული თანხა რომელიც ქვეყნის აღორძინებას ხმარდება და არა არაბული თუ სხვა უცხოური სოფლების აშენებას და აი ისევე ეხლა მოტყუებით უნდათ რომ მოსახლეობას მოაწერინონ ხელი აი როგორც იმ ესტატი აბულაძემ და მოაწერინონ ხელი მოსახლეობას რომ ვითომ მithos მოსახლეობა ეხლა არაბების შემოყანას ისევ სოფელში გესმის როცა ამ მოსახლეობამ 500 კაცმე მეტმა ხელი მოაწერა და ჩვენ პრემიერ-მინისტრს მივმართეთ და გჯერა რომ ღარიბაშვილი პრემიერი ღარიბაშვილი ამ საკითხს გადაწყვეტს საქართველოს მოსახლეობის სასარგებლო და არ გადასცემს და საჯიჯგნად უცხოელებს ამ მიწებს რადგანაც ფაქტიურად როგორც თქვენ ბრძანეთ საქართველოს და ქართველიერი მიწაწყლის გარეშე დარჩება და ხოლო რაც შეეხება ეხლა იქ გამგებელზე რო თქვეს
იქ მაინც და მაინც ოცნების გამგებელი გაიყვანეს ეს სულ სხვა სოფლელი ეს სტატია ბულაძე რომელსაც არ ეკითხება არაფერი რო იტყვიან არც ედარდება ეს სოფელი წინარეხი იგივე სიტუაცია ამ ქვემოჭალაში აუცილებლად შესაძლებელია როგორც ჩანს ქვემოჭალის გამგებელიც რომელიც სოფლის მოსახლეობის მხარში არ ადგა და ძალიან ბევრი პრობლემაა ამ სოფელში და ჩვენ არ შევწყვიტავთ ამას ეხლა მართალი თქვა ბატონმა რამას გაგნიძემ ჩვენ ვაპირებთ უდიდესი დიდი აქციების დაწყებას ჯერ მაინც ვფიქრობთ რომ პრემიერი ამ საკითხს გადაწყვეტს დადებითად და ეს არ იქნება ერთჯერადი რაღაცა ისეთი პატარა აქცია რაღაც შემთხვევითი და მცირე რიცხოვანი ამიტომაც ჯერ ერთი ჩვენ მივმართეთ ამის თაობაზე პრემიერი საქმის კურსია, მისი პრეზიდენტი საქმის კურსია და პირადად პრემიერი საქმის კურსია. ბატონი პაატა ელაპარაკა კოღუაშვილი გადასცა ჩვენი მოთხოვნები, გადასცა ჩვენი პროექტები. ეს საკანონმდებლო პროექტი ჩვენ დავბეჭდეთ ასევე გაზეთებში რეზონანსი 5 სექტემბერს და 6 სექტემბერს გაზეთში საქართველოს რესპუბლიკა, სადაც პირდაპირ რატი ბრეგვაძეს იუსტიციის მინისტრს მივმართეთ, როგორ უნდა შეიცვალოს კანონი, კანონში რამდენიმე მუხლი რეესტრის შესახებ და როგორ უნდა მოხდეს, რომ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა, რომლის კატეგორიის შეცვლა ხდება არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწად, იქვე უნდა იქნას მითითებული, რომ აკრძალული ამ მიწის გასხვისება უცხოელზე და გაყიდვა. იქვეა მითითებული და მაშინ აღარავით არის საშიშროება არ იქნება, ხოლო ის უცხოელები, რომლებსაც შეძენილი აქვთ, უნდა გადაუხადოს სახელმწიფო და წაბძანდნენ უკან, რადგანაც ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში მათ საერთოდ არ მიეცემათ არაფერი. ამიტომაც იცოდეს ყველა უცხოელმა, რომ არავის იქ ჩალის ფასად ხელში ჩაგდებული მიწები, მით უმეტეს ქვემო ჩალის მიწასთან დაკავშირებით იქ ვინმე კურტანიძე, რომელიცაც მთელი საქართველოს მასშტაბით აქვს ეს 50 წლის ქალს შეძენილი ეს მიწები, ეს ტყიბული იქნება თუ ოზურგეთუ თუ სხვა, ასეულობით ეს არის თვალთმაქცური გარიგების შედეგად არის. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რადგანაც ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო მიწების ხელში ჩაგდება ხდება თვალთმაქცური გარიგება. მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ აი მართლაც კატასტროფული მდგომარეობაა და ყველაზე სამწუხარო ის არის, არც ერთი ტელევიზია ამ ყველაფერს დროს არ უთმობს. ესე იგი, ყველა რეგიონში, კახეთში, შიდა ქართლში, ქვემო ქართლში, გურიაში, სამეგრელოში იქმნება ესეთი, ესე იგი, სოფლები, არაბების, ინდოელების, თურქების და კაცი შვილი ამას არ ლაპარაკობს. ამას ეძახიან ინვესტიციას. და იმას კიდე რაც ცნობიერებენ, რომ ხვალ და ზეგ ჩაკვლაპავენ ომის გარეშე. ომის გარეშე ეს არის მშვიდობიანად ესე, აი უმნებლად ისე ჩაყლაპა მოხდება ამ ქვეყნის როგორც არაფერი რა. თბილისშიც კი უკვე აი ხარ რომ შეხვიდე დიდი ღომში, თავი იმაში გეგონება, თავი რაღაცა ირანულ კვარტალში რა. გახედე სპორტის სასახლეს, ქართველი მომღერლები ვერ ავსებენ და ირანელები ავსებენ. ამიტომ აი მე მინდა რომ ჩვენ ყველა პატრიოტ ადამიანს და განსაკუთრებით მინდა მივმართოს საქართველოს ეკლესიას, საქართველოს სამოციკულო ეკლესიას, საპატრიარქოს, რომ ამ სამწუხაროდ დრო გვიჩვენა, რომ ხელისუფლებები ეკლესიის გარდა სხვას არავის არ უსმენენ. სულ 100,000 კაცი გამოვიდეს ქუჩაში, ფეხებზე კიდიან. Ну, ეს ხელისუფლება კიდე უსმენს ამ ხალხს ასე თუ ისე და ითვალისწინებს, მაგრამ მინდა რომ კაფეოდ გაისმას ეს, რომ არ შეიძლება რა, ეხა იმიტომ რომ მე მინდა რომ ჩვენ სამღვდელოებას და ეკლესიამაც იცოდეს, რომ თქვენი მრევლის მიწები იყიდება. აბა ეხა თუ მრევლი არ იქნება იმ ეკლესიაში, ვინ შევა, მაინტერესებს. თუ ქართველი ერი აღარ იქნება, ვი იმ ეკლესიაში მუსლიმანები აღარ შევლენ, ხო? ვინ შევა, გადაკეთდება მეჩეთებად. როგორც ხო, როგორც აია სოფია გადაკეთდა მეჩეთად, ასევე სამება, სიონი, ქაშვეთი, სამთავისი, გელათი გადაკეთდება მეჩეთად. რა გაუჭირდებათ? რა თურქეთში მუსლიმური ტაძრების ნაკლებობა იყო მანდამაინც, რომ აია სოფია რომ მეჩეთად არ გადაეკეთებინათ? არა, იმიტომ გადააკეთეს, რომ არ უნდა იყოს ნიშანწყალი ქრისტიანობის. ამიტომაც ნადგურდება თურქეთში, ტაოკლარჯეთში ჩვენი ქართული ძეგლები. ბოსლებად საძროხეთებათ აქვს ცეული ეს ყველაფერი. და მე მახსენდება ჩვენი სასიქადულო ახლახანს გარდაცვლილი დიდი ჩვენი მომღერლის თემურ წიკლაურის სიმღერა იყიდება საქართველო. აი ზუსტად ერთი ერთში გავს ყველაფერი ის, რასაც ბატონი თემური უმღეროდა.
ესანთელი იერუსალიმის ჯვრის მონასტრიდან არის. ეს კი გოლგოთიდან. იდიდება საქართველო. Vin rasqidis vinitsis qidis qidis mtas dandelos tsminda mariamis tsis qidis qidis mtas dandelos qidis qidis mtas dandelos samshobelos იდის ინდის ნამუს ხიდის მიწას ქცეულს ედემა ამ ქვეყნიდან ისე მიდის უკან არი ხედება ღმერთო ჩემო ეს რა ხდება ჩემო ეს რა ხდება რა ხდება იყიდება სამცხეროდოს უპატრონო ოპოლი და ხელს იპობ შენს ხანძარზე ეს რომ თემურ ციკლაური ცოცხალი ყოფილიყო ის იმღერებდა ამ სიმღერას როგორც წინარეხში ასევე ქვემო ჭალაში იმიტომ რომ მას ტკიოდა ქვეყანა და ის იყო ნამდვილად დიდი ქართველი და მე მინდა რომ აი ჩვენ საპატრიარქოს მივმართო დღეს თქვენს გარდა პატრონი ამ ქვეყანას არავინ არ აყავს და ერთადერთი ინსტიტუციაა რომელსაც საქართველოს გული შეტკივა და მინდა რომ აი ამ ყველაფერს მოეკიდოთ გაგებით და გარკვეულწილად იქნება ამ ხელისუფლებასაც უთხრათ და განცხადება და რაც საჭიროა გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს ქვეყანა თუ ქართველები არ იქნება ამ ქვეყანაში, არც იმ ეკლესიებს აღარ ექნება აზრი. თუ ქართველი მრევლი არ იქნება აქ, ვინ უნდა ილოცოს იმ ეკლესიაში? ვინ უნდა ილოცოს? გვარ გადაკეთებული პოლიტიკოსების სათარეშოთ იქცა ეს ქვეყანა. ესენი არიან კიდე ერთხელ ვიმეორებ, ქონების შეგროვება და ქონების, ესე იგი, ქონების დაგროვების გარდა არაფერი არ აინტერესებს.
სამწუხაროდ რაღაცა გენერალური გეგმა იყო არსებობდა ესეთი, როგორ ესე იგი დაპატრონებდნენ ამ ქვეყანას და მიაღწიეს, რომ გეგმა შეიმუშავეს, აღზარდეს ადამიანები, თავიანთი მსტოვრები, თავიანთი აგენტურა, გვარები გადაუკეთეს ქართველება და მოვიდნენ ხელისუფლებაში და ეხლა ანადგურებენ, რაც ვერ გაგუკეთეს ხმლით. აი ამას აკეთებენ გვარ გადაკეთებული ქართველები, რომლებიც ქართველები რეალურად არ არიან. მე ყველა ეთნოს პატივსავსებ, მაგრამ ესენი არიან საქართველოს წრები, საქართველოს მოღალატეები. ამიტომ თუ არ იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული, არ ვიცი, ძალიან ცუდი დღე დაგვადგება და ოჯახები ჩვენც აკვავს. ეხლა მე მინდა რომ თითოეულ ქართველს უთხრა რა, თქვენ როგორ გონია დავითის თამარის ეპოქაში ის ადამიანები, ვინც ქვეყნისთვის თავწირავდნენ, იმათ რა ოჯახები არ ყავდათ, იმათ ისინი არ ფიქრობდნენ რომ შვილებს ჩახუტებოდნენ გულში, თუ არ უნდოდა შვილებთან ყოფნა, თავს რო წირავდნენ ამ ქვეყნისთვის. ამიტომ ეხლა დადგა დრო რომ ჩვენც უნდა შევწიროთ ამ ქვეყანას თავი, თუ საჭირო იქნება. ბატონო ვაჟი, აი დასიტყოდით ბოლოს და დავთავროთ. მე მინდა რადგანაც ოჯახები ვახსენეთ, დღეს ნიკოლოზის ვაჟის ცოტნე მჟავანაძის დაბადების დღეა, 23 წლის გახდა და მიულოცო სიკეთე და სიხარული და უფლისფაროლობა უსურვო ამ ვაჟკაცს და ღმერთმა ქნას, რომ საქართველოს მიწა ხელშეუვალი ყოფილიყოს ჩვენი მომავალი თაობისთვის. მე ასევე მიმართავ საქართველოს საპატრიარქოს, წმინდა სინოდს, მის უწმინდესობას, მის თანამოსახტრეს, მეუფეშიოს, ყველა ეპისკოპოს, რადგანაც ყველა თქვენ ეპარქიაში ანალოგიური სიტუაცია, ხელიდან გვაწლიან ქართულ მიწას და ხვალზე ეკლესიების სიმრავლით კი არ უნდა ვიტრაბახოთ, მერე ამ წაქცეული ეკლესიები იქნება, იმიტომ რომ მრევლი აღარ იქნება და ჩვენ ისედაც ვხედავთ რომ ეკლესიებში მრევლმა იკლო არა, იმიტომ რომ ნაკლებად მორწმუნეები არ გახდნენ, არა ბატონებო, გაედინება საქართველოსთან ქართველი და შემოდის უცხოელი, სხვა ჯურის, სხვა აღმსარებლობის, სხვა სარწმუნოების ხალხი. ჩვენი ისტორიული მტრებით ივსებათ საქართველო, უნდა ითქვას ეს პირდაპირ, ნუ ჩატვლით ამას ქსენოფობურ განცხადებად. მოგმართავთ უმორჩილესად ჩვენ მეც და ბატონ ნიკოლოზს, როგორც მორწმუნე მრევლის წევრები, როგორც აღსარებლები და მაზეარებლები, რომ მიხედოთ ამ საკითხს საქართველოს საპატრიარქომ, თქვენო უწმინდესობა და ასევე მეუფე შიო და ყველა ეპისკოპოსო, გულით და სულით მოეკიდეთ ამ საკითხს. ეს არის ქართველი ერის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. თუ ქართველ ერს თავისი მიწაწყალი არ ექნება, წინაპრების სისხლით მორწმული მიწაწყალი არ ექნება, რაღაზია ლაპარაკი. ყველას თვაწინ მოხდება მართლა ამ ტაძრების გადაკეთება, მეჩეთება და ასე შემდეგ. და ღმერთმა არ აკნას ეს. იმიტომ რომ აი ჩვენ ნახეთ, წინარეხთან შენდება არაბული სოფელი, ქვათახევის მონასტრიდან, სადაც 6000 ბერმონაზონია მომწყდარი 2 კილომეტრში, სამთავისის დედათა მონასტრიდან 2-3 კილომეტრში არაბული სოფლის შენებლობის დაწყება უნდა და კმილებით ვაჩერებთ. და ყველგან ასეთი მდგომარეობა. ამოიღეთ ეკლესიამ ხმა, იმიტომ რომ მრევლი თქვენ გიყურებთ და თქვენ გისმენთ. და არა ჩვენ ყრუმუნჯ ზოგიერთ მართლა მთავრობაში შემძრალ არა ქართველს. დიდი მადლობა და იმეც ვიტოვებთ რომ მაგრაც შედეგი იქნება, იმიტომ რომ ქართველ ერს აქვს საოცარი უნარი მოთმინების, მაგრამ ჩვენ გვახსოვს ბაქტრიონი. და ნუ გონიათ რომ ქართული გენი არის მკვდარი. დღეს მართლაც მიძინებულია ქართველი, მაგრამ ქართველი რო იქუხებს, მე ვერავინ წინვე რა აღუდგება. და ისინიც კი ვის ქონება დააგროვა აი ამით. აი გამგებლებს მინდა მიუმართო მოღალატე ქართველებს, რომლებსაც ფულები აკეთეს ამით. და გუბერნატორებს. გუბერნატორებს უპირველესად. და მე ერთი რამე მინდა უთხრა კიდე ამ ხალხსაც, ვინც ახლა ტელევიზორში ოხრა დარჩებათ ყველა ბიზნესი და ყველა ქონება, ხალხო ამოიღეთ ხმა. რათ გიხარიათ, მე მაგალითად რათ მინა ფული, რათ მინა ქონება, თუ ამ ქვეყანაში ქართველი აღარ იქნება და ეს საქართველო ქართველი ისედაც გული პტკივა აფხაზეთი და სამაჩაბლო რო დღეს ჩვენი არ არის და წარმოგიდგენიათ ხალხო, რაც გვაქვს იმასაც გვარგავთ. რაც ჩვენ თვალწინ არის იმასაც, სამთავისთან რომ მეჩეთი აშენდება, იქ რომ ქვათახევთან რომ არაბული სოფლები აშენდება, თქვენ როგორ ფიქრობთ, იქ ჩვენ ვიქნებით? ვიქნებით ჩვენ? მოვიდეს არაბი თურქი აშენო საწარმო, ხელს გაუშლით და ჩავეხუტებით გულში და მადლობას ვეთქვით, მაგრამ ესე არ ხდება რა. თუ ისრაელი არაკეთებს ამას, თუ ამას არაკეთებს აზერბაიჯანი, თუ ამას არაკეთებს სომხეთი, რომელი ვერ გავიგე 100 მილიონიანი ქვეყანა ეს საქართველო რა. ვიღაცას ხო არ გონია მართლა რომ და ეს რაღაც ეთნიკური ჯგუფი მრავალფეროვნება დახვეული აქვს ეს ყველაფერი. მრავალფეროვნება კონდეთ თქვენ სახში. და ეს ქვეყანა არ არის ამისთვის განწირული რომ რაღაცა იქცეს რაღაცა უცხოტომელების თავშესაფარად. ამიტომ უნდა დასრულდეს ეს ყველაფერი და თუ არავინ თუ არ დაასრულებს ზოგიერთები, ჩვენ დავასრულებთ ამას რა.
არავის არ ეგონოს, რომ მართლა ქართველი ხალხი დაჩაგრა. მე ვხედავ, რომ საქართველოში სამწუხაროდ პოლიტიკური კლასი ძალიან დაბალ დონეზეა, მაგრამ ქართველი ხალხი თუ იქუხებს, მე იქ არ ჭირდება იმას პარტიის ლიდერი და პარტია. ვხედავ, რომ საქართველოში დღეს ამ კუთხით ძალიან პრობლემები არის. თორე დღეს რომ იყოს საქართველოში მძლავრი რაღაცა გაერთიანებები, ამაზე უნდა ხმას იღებდნენ ამ ყველაფერზე, ერთი ორის გამოკლებით, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ეს რეალობაა და იმედია რომ მაინც ყველაფერი იქნება და რო ვლაპარაკობთ ღმერთი ჩვენსკენ არის, ღმერთთან ჩვენც უნდა ვიყოთ და ჩვენც უნდა გავანძრიოთ ხელი, თორე ესე არ ხდება რა, თუ შენ ხელს არ გაანძრევ დავითის დროს, დავით აღმაშენებლის დროს რომ არ ყოფილიყო ის დიდი დიდგორი, ჩვენ აქამდე ვერ მოვიდოდით. ამიტომ ჩვენ გვჭირდება თავდადება ქვეყნის და არა მარტო იმისი სასწაულების ყურება, რომ როდის რაღაც სასწაული მოხდება. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით ხვალ ტრადიციულად ერთმანეთს საღამოს რასაც.